ყველას მოგესალმებით. საერთოდ მოვლენები განაპირობებს ყველაფერს მდგომარეობა გარემო. ამის არც მტკიცება შეიძლება, არც ვარ ყოფა უბრალოდ თქვი რომ არის ესეთი რამე და რომ ჩააგაყენებს ღმერთი, იქ გამოჩნდება ვინ რა არის. ასე რომ არაფრის თქმა წინაზე არ შეიძლება ადამიანმა. ასე ფიქრებდა ალეკოელისაშვილი, რომ ამ დღეში სიტყვით ჩავარდებოდა, ხო? იფიქრებდა მაგალითად 31 ოქტომბერს გვეთქვა ჩვენ რომ იცი რა არის, შენ შეხვალ პარლამენტში და დაჭდები. იმა ხო არ იცოდე. შეგნებული ბოროტი არავინ არ არის. მოვლენები გათამაშებს, მიდიხარ, მერე ამ მოვლენებთან რო ხარ, ლოგიკას იხმარიებ მოვლენებესთან შენი გვარი გამართლების ვარიანტში. და ახლა ამას არაკეთებს ეგ აბა, მარტო ეს ხო არ არის ესეთი. თითოეულ ჩვენთაგანი ადამიანები ესეთები ვართ. სხვა კი არ უნდა ვაკრიტიკოთ, საკუთარი თავი უნდა დავიჭიროთ შეცდომებში და ყველა საკ შეცდომები. ასე რომ ამ წუთში თქვენ გულწრფელი რა ხართ და მე მჯერე რომ გულწრფელად ლაპარაკობთ, მაგრამ მე ვლაპარაკობ ისეთ რაღაცებზე, რაც ადამიანმა ჯერ წინდაწინ არ ვიცით რა შეგვემთხვევა. როგორ შეხვდებით ამა თუ იმ მოვლენას, ასე მტკიცებით ფორმაში არ ვლაპარაკობ, ვლაპარაკობ ანალიზის ფორმაში. ადამიანმა არ იცის ხვალ და ზეგ რა მდგომარეობაში ჩავარდება. სულ ტყუილად ხوار კითხულობთ იერემიას, ახლა ნახეთ განსაკუთრებით როგორი ძლიერდება მხილება იერემიას პირით, ესე იგი ღმერთი ამხელს ისრაელებს, რომელიც იცით რა არის უკვირთ, იცი რა თქვია, ტაძარში არ დავდივარ, ტაძარი არის აქ, რა უნდა ჩვენთან ბაბილონს დაიმებს, რას წარმოიდგენდა ხო ისინი. ესე იგი გაოცებული არიან, მხილებას არ იღებენ. არა და ხო ვკითხულობ, მხილება ხო მართებულია, როცა აქედან ჩვენ გააყენებული ამას უყურებთ, ხო მართებულია ღმერთია, ხო? აი ესენი რატო არ უჯერებენ ამას? რატო არ იღებენ? რატო არ მორჩილდებიან ხილებას? ისინი უმტკიცებენ, რომ არ ახარ შენ სწორე. ლუკა მახარებელთან იესოს მოყავს მაგალითი კიდე. მე18 თავი გახსოვთ, სადაც არის ორი პიროვნება წარმოჩენილი, ორი უპირისპირდება ერთმანეთს, გაფრთხილად განსწავლული თავის დროის ფარისეველი, ტაძარში შედის, ტაძარში, სადაც ღმერთის ის არის შეხვედრის ადგილი და მებაჟე. გახსოვთ ხო მებაჟე როგორ არის ღმერთთან მიმართებაში და როგორ არის ფარისეველი? ეს ორი კატეგორიის ადამიანი საერთოდ. მესამე არ არსებობს. ან ფარისეველი ვართ, ან მებაჟე. Ну, ეს სიტყვა ძალიან სიმბოლური არის რა. აი მრავალფეროვანი და სიმბოლური. პირდაპირ გაგებით კი ნუ გაიგეთ, ახლა საბაჟოზე მჯდომი კი არა ვართ ჩვენ. მებაჟე სინონიმია ადამიანისა, ცოდვად დაცემული ადამიანისა, რომელიც აცნობიერებს თავის ცოდვილ ბუნებას. ეს არის მებაჟე კაცის სიმბოლო, ხო? და ფარისეველი ეს არის ადამიანი, რომელიც ძალიან კმაყოფილია თავისი პიროვნებით, თავისი განათლებით და ღმერთთან მიმართებაში ეს მთლიანად არის როგორ გითხრათ, იცი? მადლობებს უხთით, რომ ასეთი კაი ადამიანი ვარ. შექმნა თითქოს ეს ედემის ბაღში იყოს. ახლა ედემის ბაღში ესეთი რამე ადამიანს არ გაუკეთებია, ხო? და ედემის მერე ხო ცოდოდაცემული ადამიანი. სახეზე არის ფარისეველი, რომელიც ცოდვილი ბუნების მატარებელია, როგორც მებაჟე, ასე ფარისეველი, მაგრამ ღმერთთან ურთიერთობაში, დიალოგში, სულ სხვადასხვანაირად ვლინდება ერთიც და მეორეც. და იესო იძახის, რომ აი ეს გამართლებული მებაჟე არის, ეს არ არის გამართლებულიო. უჭირს ადამიანს თავისი ის დააფიქსიროს, რომ მთელი ერიც ნახეთ, ტაძარში ადიან, შესაძლებები შეაქვთ და ამ მხილებს ისინი არ იღებენ, რასაც ეწევა ღმერთი იერემიას პირით. და როგორი ისინია ხო? ისინი ტრაბახობენ ყველაფრით. არა და რატო ჩაწერა სული წმინდა, ესე იგი მე-9 თავის 23-24 მუხლში არის ის ცნობილი ხშირად რომ გამეორებია მე. არ დაიკვეხნო არაფრით, არჩენი წარმომავლობით, არჩენი ნაციონალიზმით, შენი ვთქვათ ეროვნებით და შენი განათლებით და მოკლედ არაფრით არ უნდა დაიკვეხნო რა. თუ იკვეხნი, დაიკვეხნი, იმით რომ იცნობ ღმერთს. ეს არის ცნობილი მუხლი იერემიას მე-9 თავის 23-24. აი ესეთი მეებს უნდა დაიმახსოვროთ, გახაზოთ. რატო რა თქვა ღმერთმა ეს? აი რატო? იმიტომ რომ ერი იყო ძალიან თვით დაჯერებული ყველა სფეროში. ტრაბახობდა ყველაფრით, განსაკუთრებით ნაციით. ხო, ნაციონალური ღირებულება. აი ამასაც თხრის რა, არ არის სწორი, ხო? ახლა ხო პარალელები რო გავალოთ, საქართველოს მაგ მდგომარეობაში ხო არის? აი პარალელები სხვა ქვეყანას თავი დავანებოთ კაცო. აი საქართველოს რომელიც ძალიან რელიგიურია რა, ახლა თვალში საცემად რელიგიურია საქართველოს, იცი? გაიხედავ, გამოიხლა მღვდლები, ტაძრები, სანთლები, დღესასწაულები. აი ტურისტისთვის თვალში საცემი არის ეს, რომ ეს ღრმად რელიგიური ქვეყანა არის. აი სეკულარიზმი წინაპლანზე არ მოდის საქართველოსში ტურისტი რო შემოვა. და ქართველი იყო შეეჩვია ამას, იცი? ესე იგი რელიგიასთან წილნაყარი არის ყველაფერი, ფოლკლორიც, ლაპარაკიც, ყველაფერი. აი განსაკუთრებით ქუჩებში ეს ფანდურით, დოლით როზიან ახალგაზრდები, წერმოშვებულები. ეს ყველაფერი რელიგიური ის არის რა, ფონი. რელიგიური ფონზე მიდის ეს, არ არის ეს ესე? ხო, აი გაუთავებელი ესე იგი ზიან
უკრაინის ქუჩაში გამლები ფულებს უყურისიქა. რაღაც ეგზოტიკური რელიგიური ქვეყანაში ამოყო თავი ევროპელმა სეკულარულმა ვიღაცამ, ხო დავუშვათ, რომელიმე ევროპელი, ბრიტანელი თუ გერმანელი იქნება. იმას თამეჭლება რა იქნება, იცი რომ ნახა რაღაც ეგზოტიკური რაღაცა რელიგიური ღრმად რელიგიური ქვეყანა. ხო და აი ესეთი არის ყო ისრაელი. ახლა ჩვენთან არ არის მამხილებელი ადამიანი, რომ წამოაყენოს ღმერთმა და ამხილოს, იმიტომ რომ ამის საჭიროება არ არის მარტივი მიზეზი, საღვთო წერილი ყველას აქვს ოჯახში. თვითონ საღვთო წერილი გამხილებს თითოეულ ჩვენთაგანს. ესე იგი, ახლა მე კი არ მჭირდება იერემია, კონკრეტული იერემია. საღვთო წერილს ჩავიხედავ და მამხილებს მე. ეს წერილი ჩვენ გვამხილებს. ბიბლია გვამხილებს ჩვენ, თითოეულ ჩვენთაგანს. განასხვავს, ვინც კითხულობს იმის მხილების ეწევა ღმერთი. და გამოსწორებაზე მოგვიწოდებს მთლიანად. თქვა ტაძარში ყანყალი ახლა დააგვრეთ, ტაძრებში ხო დადიან საქართველოს. ტაძრები არც გაივსო საქართველოს ტაძრებით, მეჩეთებით. რელიგიური ნაგებობებმა ძალიან იმატა საქართველოში, ხო? ჯერ მარტო მაგას ადგილის ჭირდება, ხო? მეჩეთები 313-მდეა. ტაძრები ხო 3000-მდე. ამას ემსახურება მღვდლებიდან დაწყებული მთელი ეს 10000-მდე კაცი. და გასული ადამიანები ამას ვერ ხედავენ, ვინც მანდარი, ეს უკვე შეეჩვია ამას, იცი? და ღრმად რელიგიური ქვეყანა არის. ეხლა რაში ადგება ადამიანს ტაძარში სიარული? აი რაში? გუითხარით უესლი იყო ასეთი. უესლის დროს გამოფხიზლება რო დაიწყო, გამოგვიძება მასიურად ხალხი რო უსმენდა საღვთო წერილის ადაგებას, პრაქტიკაში როგორ განახორციელეს, იცი? შეეტყო ცხოვრებას. მაგალითად, აღარ იყო მასიურად ალკოგოლის მიღება მოსახლეობაში. შეაჩერეს ალკოგოლის ბიზნესმენებმა რაღაც მთელი წარმოება ამისი. აი წარმოიდგინეთ, იმოქმედა რა და ფულს რო აკეთებდა ბიზნესმენი ამის წარმოედი, შეაჩერა ესა. ფაბრიკა ქარხნებში შეიცვალა დამოკიდებულება მუშებთან. ხო, სულ სხვანაირად, აი ეს არის გამოგვიწება. და დღეს რო ხალხი დაყანყალობს ამ ტაძარში, აზრი არა აქვს ამას, აი კლუბებში შევლე, ისევ ისეთი ხარ, როგორიც იყავი, შესვლამდე გამოდიხარ, არაფერი არ არის. აი საქართველოს ხო ეტყობა ყველაზე მაგრამ. აი რა აზრი აქვს ახლა ადამიანი დადის ტაძარში ანთებს, რაც იყო მანამდე სანამ არ და იგივე არის. აბსოლუტურად არ იცვლება. აი არ არის და რა სარგებელი მოაქვს აი ამ რელიგიურ განწყობას? მოაქვს რაიმე სარგებელი? თუ მეტამორფოზა არ მოხდა, თუ საზოგადოება არ გამოიცვალა მთლიანად. ესე რა ძველი, ისე ძველი ცხოვრება მიდის რელიგიურ ფონზე. აი ანალოგიები იერემიასთან როცა სწავლობთ ჩვენ, აი ამას გამახვილეთ ყურადღება. გადმოიტანეთ თანამედროვე იმაში, თორე ისე ხა იერემიას დრო და ის ხალხი არავინ არ არის ცოცხალი. დედამიწაზე არ ცხოვრობს ის ხალხი კონკრეტულად, ვისაც მიმართავდა იერემიას პირი ღმერთ, ისინი არავინ არ არის ცოცხალი. ხო, რამდენი 2600 წელი გავიდა. და რატომ ჩაიწერა ეგა და ჩვენ რას გვეუბნება? მაგალ ეს ებრაელებს ელაპარაკება ისრაელს, თუ ჩვენ არ გველაპარაკება მას? აი თითოეულ ჩვენთაგანს. ასე რომ მხილება როცა არის ღმერთის მხილება, ღმერთი მამხელს მე. არ მოწონს ჩემი ურთიერთობა მასთან და მეუბნება ეს არ არის სწორე ურთიერთობა. მეშვიდე თავი როგორ იწყება ხო გახსოვთ? ქალაქში აი იპოვით ვინმეს ვისაც მართალი ურთიერთობა აღმერთანო? ერთგვარად ეს გაგახსენდა ფილოსოფოსი დიოგენი, რომელიც ათენის ქუჩაში სათ დღისით ბზისით ფანრით დადიოდა და ადამიანს ეწებდა. ხო, ვერ იპოვა ადამიანი. აი ანალოგიები. ასევე მე აბა თუ არის 1-2-ო რა რომ არაფერი არ დავატე ხო? ესეც ანალოგია არის კიდე ბიბლიასთან პარალელი აブラამი ლოტის სოდომ გომორის ამბავზე რო იძახეს. აი 10-მდე რო გაჩერდა რა 10 კაცი რო იყოსო და მანდ გაჩერ. ერთი გამოიყვანა იქიდან. ნახეთ ეს პარალელები ბიბლიაში ხო არის? რატო ჩავარდა მაგ დღეში ისრაელი ერი რო აი ესეთი მკაცრი მხილება ღმერთიდან. იერემია კი არა ღმერთიდან. და იერემიამ ამისთვის დაიტეხა უბედურება ხო? იმიტომ რომ ღმერთს კი ვერ ხედავდნენ იერემიას მხილებაში. იერემიას ხედავდნენ. იმიტომ რომ ღმერთი მათთვის იყო უკვე რა იცით, აი რა ტაძარია ჩვენთან და დავდივარ და ამას ვეწევით, იმას ვეწევით. ამ დროს ჯულის კანონი დაკარგულია, მიკარგულია სადღაც ტაძარში. და იოშიამ მოახდინა რეფორმაცია. გაიწმინდა ტაძარი, როგორც იესო გამოყრის ტაძრიდან ამ ავაზაკებს და მანდაც იერემიასთანაც ნახე, ავაზაკებს ის არის რა ეს ადგილის ამყოფელი. გაიწმინდა ეს ტაძარი, იპოვეს ეს წიგნი ხელკიამ იერემიას მამა, ეს მღვდელი იყო. ეს ლევიტელის ჯიმიდან არის, ხო ესეც გამოსული ლევიტელი ესეც. ხო, მამამისი ღვთისმსახური არის, მღვდელი. იპოვა წიგნი და დაიწყო მეფემ ამის წაკითხვა და ხალხს უკითხავდნენ ხმამაღლა. მსგავსი რამე საქართველოში მოგისმენიათ? აი დაიწყო პატარა რეფორმები და მართლაც შეეტყო ქვეყანას, სანამ იეშუა
იოში სხვადასხვა ენაზე სხვანაირად თითქმის ეს ეს იოშია რომელიც რეფორმები დაიწყო რა რეფორმები ესა ესე იგი ახლებული არა მე განახლება არის განახლება მივიწყებულის დაბრუნება არის იმიტომ რომ წარმართობს ერი და ბაალებისა და ასტარტების თაყვანისცემა არის ეშინიათ რომ გვალვები არ იყოს რაღაც ამდაგარი შეური ესე იგი ხო და პირწმინდათ ეს არაფლეთ არ შეიძლება ახსენებს ამ წიგნით რომ წაიკითხეს გაახსენეს მეორე ჯულის კანონის 21 22 23 თავებში რაც არის ჩაწერილი მოსახლეობამ დაივიწყა ეგა და აღდგა ისევ ის იმპერვანდელი მაგრამ არ იყო წიგნი არაფერი არ აქვს დაკარგული ეს ტაძარში მიგდებული არის ხუთ წიგნეული ესე იგი ხო იყო მანამდე მოსეს ჩააწერნეს ყველაფერი როგორი ურთიერთობა უნდა ქონდეს ადამიანს ღმერთთან ესენი წერია ეს ყველაფერი დაიკარგა სახში არავის არ აქვს ეს წიგნი იმიტომ რომ ხოლა არ ხდებოდა რა ამის ტირაჟირება და გადაწერა და რაღაცა ორად ორი ერთი მეფეს უნდა ქონოდა და ერთი ტაძარში უნდა ყოფილიყო და ტაძარში ხალხისთვის ეს მოვალეობა იყო მოგდულეს გაეცნოთ ხალხისთვის საფრთხო წერილის პრინციპები და როგორი ცხოვრებით უნდა ეცხოვრათ და როგორი თაყვანისცემა უნდა ეწარმოებინათ ღმერთთან ეს ხალხმა დაივიწყა და თავისებური თაყვანისცემის გზას დაადგა და ამიტომ რისხანებს ღმერთი ხო აი ხლა გადმოიტანეთ საქართველოში ესე იგი ხო გეუბნებით გაცილებით უკეთესია საქართველო წარმართული იყოს ვიდრე ქრისტიანული იყოს მორწმუნე და აი ესეთ ამახინჯებდეს იმას და გადახედეთ წარმართული ქვეყნები როგორ არის ისინი არ იცნობენ ამ ისე თურქი არ იცნობს ამ იესო ქრისტეს არ ჭირდება მის ტაძრებში არ არის იესოზე ბიბლია არ ჭირდება თემად აი ჩვენ გვაქვს ეს ბიბლია არავინ ამაზე არ კითხულობს ამის ახსნა განმარტებები არ მიზდა ეს მღვდლებმა რაღაც ეს ლევიტელებს დაემსგავსენ რა თან მითუმეტეს ეხლა ლევიტელები მაშინ გამართლებული იყო და ისინიც კი არ კითხულობდნენ ამას და ეხლა ქრისტეს მერე ეს გაუქმებული ეს ინსტიტუტი სამოდელო ინსტიტუტი ქრისტემ გააუქმა იმიტომ რომ აღასრულა და შეწყდა მსხვერპ შეწირვები ხო აი ცხრები ძროხების იმის დაკვლა და საერთოდ გააუქმდა ლევიტელების მოვალეობა აღარ არის რა ლევიტელები საჭირო ხო იმიტომ რომ ცოდვილი ბუნება გამოსყიდულია იესოს მიერ და ამის მონანეება არის საჭირო იმიტომ რომ მსხვერპლად შეწირვა მოხდა არა უკვე საქონლისა და რაღაცა პირუტყების არამედ ღმერთის იესო ქრისტესი და ახალი ქრისტიანული ეპოქას უკვე ნახეთ ახალის მოყვა სრულიად ახალი აი მოხდა ახლა ეს გამოგვიძებები რომელ ქვეყანაში რომელ ეპოქაშიდაც ეს მოხდა რაღაც გარკვეულ პერიოდში ცვლილებები დაეწყო სასიგეთო მე ისე მივიწყებას მეცა მთელი სახელმწიფო ახლა აი ეს ქრისტიანობა რომელიც საქართველოში არაფერს მომცა აი პრაქტიკულად არაფერს არ იძლევა ეგა ხო ყველა მიცით ეგა ეს არის ცრუიმედი იმისა რომ თუ ივლი იქ ივლი რომ მოკვდები სამოთხეში სახვალ. რანაირად როგორ რანაირად არ გადამრიოთ ესე რა. სამოთხეში წასვლა არ იმთან ახო ცხოვრება გვიწევს ჯერ. არა ყველაფერს არ გვევაქადა. რანაირად წახვალ ახლა სამოთხეში რა კი ხა მოდელთან და დიხარ კაცო. და რა იცი რომ წახვალ და ვინ თქვა ეგა რომელმა მოდელმა კაცო ეს გაუბედურებულია თვითონაც ის. ისეც ხო გაუბედურებული კაცი არის არაფერი არის სიმან რა. ხო და რაღაცა სამსახურია მაგისთვის ეს არის სოციალური ტერმინი როი ხმარო სამსახურე მგდელი არის მსახურებაში ხელ ჯამაგირს იღებს ოჯახს ინახავს დამთავრდა რა რაღაცა სულ არ ენაღულებ ახლა საერთოდ არაცამს არაფერი აი ანალოგიები ესე იგი 2600 წლის უკან ზუსტად ასეთი მდგომარეობა იყო თუ ვარესი არა ახლა უფრო ვარესია ეცეთ რატომ იქ მაინც იესო ქრისტეს ელოდებოდნენ ჩვენ უფრო გაცილებით ვარეს მდგომარეობაშია ქრისტიანული ევროპა, ამერიკა, რომ ქრისტია დაწუნებული. არ არის მიღებული, არა. საზოგადოებაში არ არის მიღებული მასიურად. და ხდება მოდერნიზირება აი ასეთი იმების. აი ეს გააკეთა სწორედ იერემიას დროს ისრაელმა. მოდერნიზირება, აი თავის ჭკუით დაიწყო თაყვანისცემა, წიგში აღარ იხედებოდნენ. მორალი გაიხრწნა. დღესაც აი საქართველოში მორალი ხო არის, აი ახალი მორალი არ არის? აბა გადახედეთ ტელევიზიაში რეპს ხატაგები. რომელზე იტყვით რომ ეს უკვე ის არის ქრისტიანი. რა კიღა სანთელი და ხატი აქვს რომელიმე ეს? ესენი ხო ამღიარებლები არიან ახალი მორალისა, გათავისუფლებული მორალისა და აი ეს ვერ შევახამე მე აი ტაძარში ყანყალთი, აი ვერაფლით რა. და აი ამას ბიბლიაზე დაყნობით უკვე გგებულობთ რა შეიძლება საქმე. ბიბლია რო არ იყოს მე ვერ გავიგებდი რა ხდება საქართველოში. მეც დარწმუნებული ვიქნებოდი, რასაც აკეთებ ნექს სწორია. აი ასევე წიგნი როცა დაიკარგა და სადღაც მიგდებულიყო ტაძარი გაასუფთავებს, გამოწმინდეს და წიგნი იპოვეს. აი ამის ის დაიწყო უკვე რა, კითხვა მეფემ პირველ რიგში იოშიამ დაიწყო ამის კითხვა და მოსახლეობას წაუკითხეს, შეყარეს და მოსახლეობა მონანეობა დაიწყო და
ცვლილებებით შეეტყო. მაგრამ დიდხანს არ გასტანა ამან, იმიტომ რომ ის მეფე გარდაიცვალა, მოვიდნენ საშინელი მეფეები, კაცო ეს ხუთი მეფის პერიოდში ქადაგებდა იერემია. და ბოლომდე რა სედეკიას და ბოლოს სულ ბოლოს 3-4 წელი კიდე ეგვიპტეში რო გადა, იქაც გადაგებდა და 582 წელს უკვე დამთავრდა ეს ყველაფერი და 586 წელი ეს არის თარიღი, ბაბილონის ტყვეობაში გასვლის თარიღი არის ეს, ხომ? 3 ტალღა იყო ლაშქრობისა. ეს რო ჩაიწერა ახლა, იმიტომ ჩაიწერა ჩვენ გაკოთილები ჩავაბაროთ ერთმანეთს. თუ არ მოხდა რეფორმაცია, სულის გონების ტვინის არფელი არ გამოა. აქ ტაძრების აშენება, არფელი აზრი აქვს ტაძრის ხალხო. ტაძარში ყანყალს არნაირი აზრი აქვს. ტაძარღა სოლომონის ტაძარზე უკეთესი ვინა აშენებს? სოლომონის დროს თან პირდაპირ ღმერთის მითითებით რა. ეს სამება რო არის ხა წამოსკუპებული, მაგრამ რა აზრი აქვს მან ყანყალს? აი ადამიანი როგორი შედის, ისეთივე გამოდის, არფელი ცვლილება არ არის. ისე აგრძელებს ცხოვრებას ხანაირად, აი თანამედროვე მორალითა და თანამედროვე ეკონომიკით აგრძელებს ცხოვრებას და ჩათვლებს აკეთებს თავის მოსატყუებლად ტაძარში. და არის რეფორმაცია, ტრანსფორმაცია. არფერი არ არის საქართველოში. და განსხვავება რა არის ახლა ჩვენსა და წარმართ ქვეყანას შორის, როგორიც არის შიიტებისა და სუნიტების მუსულმანური გარემო, თურქები და ირანელები. აი რა განსხვავებას პოულობთ თქვენ? აი რას? აი რით აღჯობი ვართ, ბევრჯერავ თქვი ეგა. აი რით, მხოლოდ იმიტომ რომ ღმერთ რელიგიური ვართ? ისინი საერთოდ არ ცნობენ იესო ქრისტეს, ბიბლია არა აქვთ ოჯახებში, არც აინტერესებთ და როცა იქნება რო გაიგებენ გადარჩებიან, მაგრამ აი ახლა ყველაზე მეტი რისხვა ატყდება იმას, ვინც ქრისტეს იცნობს და ამახინჯებს რა. აი ამას აკეთებდა ისრაელიელი. თორე ერგული ხო იყო ბაბილონი, ისე აღაზევა ბაბილონია, ასურეთი წარმატებული იყო, ბაბილონი მოდის ყავ გასაზრებლად ისრაელზე. წარმოიდგინეთ წარმართი. რატო? იმიტომ რომ ისინი არ იცნობენ ცოცხალ ღმერთს არა. და ვინც იცნობდა იმან დაივიწყა. ამიტომ მეტი მოეთხოვება იმას, ვისაც მეტად გამოეცხადა, ვისაც მეტი მიეცა. ხლა თუ საქართველოს ჩემულობს იმას რომ ქრისტიანია, ხო და მეტი მოგეთხოვება და ხო გეკუთხოვება მეტი და ნახე რა დღეში აქვს მოსახლეობა. ახლა ამაზე მეტი რა არის რაღაცა? ეს ქვეყანა არ ითვლება ახლა საქართველო, მოდი თქვა, არც პარლამენტია მანდა და არც მთავრობა და არაფერი არის. ეს არის ხროვა მაფიოზის, რომელიც სულფეხებზე კიდია გაუთავებლად არის ერთმანეთს საქმეების გარჩევა. ხო, მაგრამ პოლიტიკა საქართველოში არის საქმეების გარჩევა, საქმეებს არჩევენ პოზიცია, ოპოზიცია, ქალები, კაცები. სულ ეს არის ტელევიზიაში, მეტი არაფერი არ არის. ცხოვრება წავიდა ესე. წამედეს რა ხალხი რა, ზოგი კვდება, ზოგი რჩება, ზოგი ხელი აქვს ჩაქნეული. არჩევენ გაყალდა, არ გაყალდა, ხელახლა დავნიშნოთ არჩევნები. ცხოვრება სად არის ცხოვრება? პარლამენტში არ არის ცხოვრება. პარლამენტი ეს არის ტერმინი მაფია რა. ჯოგი როგორ დავსაჯოთ? თავრობის მოვალეობა ეგ არის. ან კიდე აწვევენ რა ასე. დემოკრატია არ არის თქო კაც, რა დემოკრატია? ის დემოკრატია, სად არის დემოკრატია? ესეც არ ვიცით. შეიძლება 30 წელიწადი ტვინი ამომიღო, დემოკრატიული არჩევნები არ არის, დემოკრატია გვინდა. ხელახლა ჩავატაროთ რომ დემოკრატიული უნდა იყოს. რა არის ეს დემოკრატია? ნახირი არ მიო, მოსახლეობა არის ნახირი და ეს ნახირი არ მიო ეს არჩევნებზე? აი ეს ნახირი მივა და ამ ნახირით არა ვის ავირჩევთ? ვალიკოლისა შვილსა. და რას გააკეთებს იქა? დააჯდება, იჯდება, იჯდება, წავა სახში ფულ შეიტანს რა. ამიტომ აი ეს რანაირი ქრისტიანობაა მეთქი, როცა წმენაზეა ლაპარაკი. თუ ამ წმენამ ჩვენში საზოგადოების ტრანსფორმირება არ გამოიწვია, ეს არ წმენას არაფერი განსხვავება არ აქვს სხვა ქვეყნებთან შედარებით. და პირიქით, ხედავთ, ჩვენ აღმატებული უნდა ვიყოთ, წარმატებული უნდა ვიყოთ ქვეყანა, იმიტომ რომ ღმერთია ჩვენთან ცოცხალი ღმერთი და არა თურქებთან, არა ირანელებთან და ასევე რუსეთი. და გადახედეთ ახლა ამ ხელა ტერიტორიის პატრონი რუსეთი რა გაღატაკებულია რა კაცო რა. ხელა ტერიტორია არა აქვს თურქეთს და ახლა პროცენტულად თურქეთი უფრო მდიდარია ვიდრე რუსეთი სოციალური სიმდიდრეზე. გაღატა ესეთი გაღატაკებული ხალხი თურქებს არ აღავთ, რუსები რო არიან. აი მარტო მოსკოვში 4-5 ქალაქი და მართლა გაღატაკებულია რა იქ ხალხი. ასევეა საქართველო. საქართველოს რო ღატაკები ყავს, ამდენი თურქებს და ირანელებს ყავთ. გაღატაკებულია ჩვენი ხალხიც ხო? გაუბედურებულია, რა ვიცი, სასწარკვეთილი არის. და რაში გვადგება ჩვენ აი ეს რწმენა? წმენა როგორ არ გვადგება, მაგრამ ეს რწმენა გამრუდებულია. აი ამას დავამატებთ. და მეტი მოეთხოვება სწორედ იმ ხალხს, ვინც ქრისტეს ამახინჯებენ. წარმართებს მე მოკითხავს. ჯარიცენ იმ წარმართებს, არც აფრიკის ქვეყნებმა არ იცის, არ ღებულობს, არც ჩინეთი ღებულობს მაგას. არ არის ხო იქ ქრისტიანობა არ არის რა. აი ამ დონეზე საქართველოში რო არის, ყოველ მეორე ის არის ჯვერებით დარბის.
არაფლის მომცემი არ არის ახლა ტაძრები წამომიკოსეს ახლა ტაძრების გაუთავებელი აღშენება რამდენი ტაძარი ბიჭო ისრაელში არ აყופილა იერემია ძროს რამდენი ერთი ტაძარი იყო კაცო აი ტაძრები და იგ მოყალე მღვდლები და თავისი რაღაცა რიტუალები და აი რისი მომცემია როცა საზოგადოება მთლიან დეგრადირებულია და ნახეთ რა მორალი არის არ შველის რა ოჯახში მღვდლებიც რო გაიჩინოთ მაინც არ იქნება ისეთი მორალი როცა ღმერთი რო გეუბნება იმიტომ ესენი უკვე სხვა წუთი სოფლის მორალს ცემენ თაყვანს და მღვდლებიც მანკანტორაში არ არიან ამიტომ მე ესეთი რელიგია არ ვიცი ჩემთვის რა არის ეგ არაფერი პრაქტიკული ამას არაფერი არ აქვს კაცო არც მოსახლეობა გავს მოსახლეობას სასოწარკვეთილია ყველა გაუბედურებულია სულ ჭაჭყანია და სულ ის არის რა ასეთი რელიგია ისი მომცემი არის მე ვერ გავიგე ახლა იაპონიას თუ ქრისტიანობა არ აქვს ქვეყანა არა გაქვს ქვეყანას დემოგრაფიულად იაპონია ხომ არ არის ქრისტიანული ხო არის ტაძრები ხა ხო არის ტაძრები ქრისტიანული არა იქ ბუდიზმი და რაღაცა ძენ ბუდიზმი და რაღაცა ნაციონალური რელიგია აი ხო წარმართები არიან ნახე ისინი წარმატებულები არიან ქრისტეს გარეშე წარმართი ქვეყანა უფრო წარმატებულია ქრისტეს გარეშე საბჭოთა კავშირში წარმართული საქართველო უფრო წარმატებული იყო სოციალური თვალსაზრისით ვიდრე ხლა არის აი ამ რელიგიამ რა მოგცა მე ვერ გავიგე აი რა არის სული ცხონება კაცო არ გამაგიჟ სადარი ან სული საცხონდა ან ვინ იცის ვინ არის ცხონებული მე არ ვიცი ვაიღაცა ტართან ტოლმღდელი ნასვამი რომოვა ნახევრად და თან კიდე გახეთქილი თრალი ის რაღაცას იბურტყუნებს გონიათ იქ რაღაც ეს ხო თავის მოტყუებაა კაცო დრებს რაღაცა ვიშოშმინებთ იმას რომ ვისვენეთ ყტარი გავისტუმრეთ სამოთხეში ის სამოთხეში გაისტუმრა შე რო ჯოჯოხეთში ცხოვრობ ხა ესე იგი ცოცხლები ჯოჯოხეთში არიან და ყტრებს სამოთხეში ისტუმრებენ გადასარევია პირდაპირ ესე იგი ამ ჯოჯოხეთიდან სამოთხე აგ ჯოჯოხეთი შევქმენით და ჯოჯოხეთში ჩვენ თურმე ქრისტიანობა იმიტომ რომ სამოთხეში გავიდეთ და ესა თქვა მაცხოვარმა აგ ჯოჯოხეთი იყოსო და ეს არ არის ჯოჯოხეთი ხო ჯერ დედამიწა არის საცხოვრებელი რომ აქ უნდა მიიღო ღმერთი უნდა გარდაიქმნა ტრანსფორმაცია განიცადოს ყველამ დიდიან პატარიანად და უნდა იყოს ურთიერთ გაგება პატივისცემა სიყვარული და ვის რა ნიჭი აქვს ამითი ამოადგეს თავის სოციუმს აი ესეთი რამე არ იმანდა ამიტომ აი ეს რითი განსხვავდება აი ეს რელიგიური სახელმწიფო არარელიგიურისაგან აი ევროპა არ არის რელიგიური ქვეყანა არც ფიქრობთ აი კანადა არ არის რელიგიური ქვეყანა რომ გაიაროთ გამოიაროთ თაში არა ვერ გაიგებთ ეს რელიგიურია გამორიცხული და მან თვალში საცემია რა შეხვალ და გონია რაღაცა ყრუთა და დებილების ქვეყანაში თითქოს გაისეირნებ ეგზოტიკური რაღაცაა რისი მომცემია კიდე კითხავს სამ აი რისი მომცემია ეგრძმენა აი ასევე რო არ იყო მომცემი ძმენა არაფლის იერემიას პირით ღმერთი ეუბნება მობრუნდით და ნახეთ როგორ აქტუალურია მე-9 თავის 23-24 მუხლის საქართველოსში ქართველი ყველაფერზე ტრაბახობს ყველაფრით იყვეხნის გარდა იმისა რომ ღმერთს იცნობს სულ ყველა ტრაბახობს თავისი ენით ნაციონალიზმი ხო ისეთ დონეზეა ჩვენთან რა ვიცი ქართველობა და ქართველები და ქართველები რო ვართ და ჩვენი კულტურა და ჩვენი ისა სულ ეს არ არის და ხომ არის ღმერთის მითება რა თუ იყვეხნი არ დაიყვეხნო ამით დაიყვეხნე იმით რომ მე მიცნობო აი რომელ ქართველი შეუძლია თქვას რომ ღმერთს იცნობს ის გეტყვის მღვდელს იცნობს რაღაცა უბნის მღვდელს და თუ ღმერთი ვერ გავიცანით ბიბლიიდან ამას რა წენა ქვია მე არ ვიცი რა ამიტომ ბიბლიასთან ურთიერთობა ეს არის ღმერთთან ურთიერთობა ეცნობი ღმერთ შენი შეგი იცი როგორი გაეცნობი იცლება რა შენი ცნობიერება გული აი ეს შეცვლილი ცნობიერება აღიარებს ღმერთს როგორც უფალს შეუცვლელი ვერ აღიარებს ის მიმული იქნება ისევ ამ მღვდლებთან აი არაფრის მომცემი არ არის ჩემოკარგებო აი ეს რელიგია მეთქი ეგავ თქვი რა ტურისტი რა ვიცი მან და რას უყურებს რა აი გული შემაწუხებელია რა კაცო ეს ყრუთა და ბლუთა ქვეყანა არის რა ეს როგორ აღორძინებული ეგა რა და ამიტომ ასეთ ქვეყანაში აი თანაცხოვრება როგორ უნდა მოხდეს სეკულარული პარლამენტი ხო სეკულარული ის არის ფორმა და სახე კანონები უნდა გამოცას მე ამან ვერ გავიგე ბანდიტების ხროვა არის იქა როგორ იცხოვრონ და აი ქურდებს რო აქვს რა ვიღაც აი მაფიოზე ეს სახელმწიფო მაფია არის სახელმწიფო ხო მაფია არის გაერთიანება ესე იგი გონიათ ყაირამია სახელმწიფო იძულებითი ფორმა არის რომ ცოდვა არ გამრავლდეს თორემ სახელმწიფო რა შემაკად გვინდა ახლა ვიღაცა ხროვავს დავისკუპებთ თავზე და დამიწერს სისულელე კანონებს და თვითონ არიცავს და მე მაცვევინებს ახლა ეს ნამეტანია ხო შემეცნება არის ხო საკუთარი თავის შემეცნება არის ბიბლიასთან ურთიერთობა ჩვენ ხომ მანამდე ყველა გგონია რომ კაი ტიპი ვარ მე ამას არ გავაკეთებ მე ისე არ მოიქცევი აი მე ესეთი არა ვარ ხო
რაიც რო არ გააკეთებ და არ მოიქცე. მოვლენები თუ განსაზღვრავს თქვენ ცხოვრებას, როგორც კი შეიძლება მოვლენა თქვენ ტვინ შეიძლება. ძალიან ძლიერია მოვლენას აუდგეცინ. მაგარი ტიპი უნდა იყოს. მოვლენა მოვა, ძველი საქართველოს კომუნისტობა დაინგრა, მოვარდა რელიგია და სულ ყველა მოაქცე იმაში. ტალღამ შედენა იმაში. 88% მოსახლეობისა ასეთი მორწმუნე თუ არის, ესე როგორ გვემხობა თავზე ყველაფერი, რათმე და ისეთი ღმერთის წმენა ტალახში მაკოტრიალებს. რადგინდა ისეთი მშობელთან იყო მუდმივად ტალახში კოტრიალი არ გაჭმედოთ, რაჯანდება დგინდა ეგეთ სახლში ცხოვრება და რადგინდა ეგეთი მამა და დედა. აი ეს წმენა ქართველებს, აი რაში გვადგება, აი პრაქტიკულად ვიძახე, აი რაში გამოადგა საქართველოს 30 წელიწადია აი ეს ქრისტიანობა. დამიმტკიცოს რა ვინმე რა. აი აქ ამ ცხოვრებაში რაში გამოგვადგა, აი რაში. ტერიტორია გაფართოვდა, გამრავლდა ქართველიერი, გაკეთილი შობილი და ეკონომიკურად გავწყინდით. არ არის იღატაკე. აი რა უპირატესობა აქვს ამ რელიგიას, ამიხსენით რა. თუ რომელიმე თქვენთაგანი დაამტკიცებს, რომ ამ რელიგიას დიდი უპირატესობა აქვს, ამას არ ამოვიღებ. ვერამერ დაამტკიცებს ამას, ვერც ერთი მღვდელი ვერ დაამტკიცებს ამას. არ მინდა რა ეს ზღაპრები რა, იმიტომ რომ ბიბლიიდან მე პრაქტიკა მისმის, პრაქტიკა მოქმედება, აი მაგარი რამეა რა. იცვლება ადამიანი, საზოგადოება იცვლება, უკეთესობისკენ, ღმერთით დადის, ყველა ერთმანეთის სიყვარულს ამჟღავნებს, ყველა ერთმანეთს ეხმარება, ვის რა შეუძლია. ხროვა აღარ იქნება, მთავრობა ხროვა კი არ იქნება, იქნება მზრუნველი, რომელიც ეხლა დაიღალა და ზღან დაიკავა მისი ადგილი. მთავრობა ხროვა არის ყველგან უკვე და ეს ხროვას აირჩევენ ესე ნახირი და მოუმატებენ გადასახადები ისენი რაღაცა თუ რა ვერ შეასრულა დაგიჭერენ. არც დაგიდევენ იმას, რომ 200 ლარით რა გადავიხადო, შეკ ტარზავლო, რა წამალი უნდა იყიდო, რა საჭმელი უნდა ჭამო და როგორ უნდა მოიქცე სამუშაო არ არის არაფერი არა. ვიარო დგიჟებივით, სანთლებით და ხატებით. ხო გადაიჭედა საქართველოს ხატებით. აი გადაჭედილი არ არის? არის ოჯახი ხატების გარეშე, კაცო. დრისი მომცემია, რომ ჩამოკიდებენ ამ რაღაცა თილისმებით. ზუსტად აი ამას აკრიტიკებს იერემია. მთელი იერემია ეს არის მოთხრა რა, საზოგადოება, იმიტომ დაძლევდნენ. და ვისი შესრულდა მერე? რა იტყვებოდა იერემია? ამიტომ ეს იერემია არც მუსულმანს ჭირდება, არც ბუდისტ და არავის. არის მიდის ეგრე ინდუეთი იზდება ჩინეთი. ჩვენ რო ავიტყეპეთ ესა და თავი ისე მოგვაქიცი, მწვანე კიტრივით ქრისტიანები ვართ. რა ჩამხავებული ხარ, შეკეთილი ძაღლო, ჩინეთი გიგზავნის ყველაფერს, რუსები გაჭმევს და თურქები და ირანელები და რა დგინდა ეს რელიგია? საბჭოთა პერიოდში ათეისტურ ქვეყანაში თურქები გაჭმევდა? არაფერი შემოდიოდა თურქული. აი არაფერი შემოდიოდა თურქული. ჩვენი ბაზარი სავსე იყო ადგილობრივი აგრო სურსათით და მძიმე მრეწველობით და რუსეთიდან რა საბჭოთა კავშირში აცკეთებოდა და ამას დაამატეთ აღმოსავლეთის ევროპა საბჭოთა. თურქული რამე შემოდიოდა? ახლა თურქული კინოები შემოვიდა რა, სერიალები გამოათაყვანეს ხალხი წარმართული თურქული სერიალებით. და ეს არის იმის მაგვრად, რომ ქრისტიანი ხელოვანი იქით აწუდებს თურქებს თავის ელემენტარულ ხელოვნურ რაღაც ნაწარმოებებს, რომლებსაც ქრისტიანობა შევა იქა. ჩვენ წარმართული ხელოვანი გვიკეთებს რაღაც ნაწარმოებებს შემოაქვს და გაათაყვანებს მოსახლეობას რა. რა იყო ტელევიზია თურქულმა ტელევიზიამ, სერიალებმა? ხო ეშხებით უყურებენ. და პარალელურად ქრისტიანი ხარ, გადასარევია პირდაპირ რა. ამიტომ თავს ვიტყუებ, თავს ვიტყუებ და ეს თავის მოტყუება რითი დამთავრდება? აგერ იერემია გვეუბნება. მე ჯერ ამის ღმერთი რას წაღე. აი ესე გააგრძელოს ქართველებმა, გააგრძელონ, გააგრძელონ. იღადაონ ერთმანეთზე. ორ ჯგუფად როა დაყოფილი ადამიანები და საერთო ჭირს ვერანვერ ხვდება, რომ საერთო ჭირია ქართველებს და არა ოპოზიცია პოზიცია, ჭირი არ არის. ჭირი არის მთლიანად რელიგიური მსოფლმხედველობა, მართლმადიდებლობა, ეს საზიზღრობა, რომელიც მოედო მთელ ქართველებას შინაგანად სპობს და ანადგურებს და ღმერთი ამას უშვებს. იმიტომ არ მეაქცია ყურადღება, ტყილა არის წიგნები რა. ტაძარში ტყილა დაყალებას რა აზრეკ ახლა იქიდან რამის მოისმენთ, ანხილებას, ბჟუტურა მღვდელი რაღაც ისულელებს ლაპარაკობს. მღვდელები რო აპრავებენ იმას, ოცნებას და იმას. ასია დაყოფილი მღვდლები, ქოცები, ნაცები. მღვდლებიც ესეა, ქოცები და ნაცებია მღვდლები საქართველოში. ქრისტიანი კი არ არის. ქოცე ნაცური სამღვდელოებაა საქართველოში. ნაცები მოიწვევენ ნაც მღვდელს, პოსტები და ისინი ქოც მღვდელს მოიწვევენ. და არის გაპრავება ამ და იმეების. ძალიან ადვილი ამის დანახვა, ხო? თუ ამას პრაქტიკაში არ შემოვიდან, ჩვენთვისაც ეს არაფრის მომცემი არ არის ამის კითხვა. თუ თქვენ თითოეულ პრაქტიკაში გული არ აინთო ესე ტვინი და ხდება სასწაული, რომელიც ადამიანი მთლიანად იცვლება. თუ ცვლა არ შეიძლება, მაშინ რა თქმა უნდა ეს წესების შესრულება. განსხვავება აღარ არის ბუდისტსა და ათასნაირი რელიგიას შორის, აბსოლუტურად განსხვავება არ არის.
აი ეს თანამედროვე იმა ქრისტიანობა ისე მოიჭრეს თავი რომ სხვა რელიგიის წარმომადგენლები ასე დასვამენ საგი რა რით ახარ უკეთეს ახლა შენ ჩემზე რა რით უპირატესობ ამიტომ შემუშავდა ესეთი აზრი ყველა თავისი ღმერთი ყავს ყველა მართალია წარმოიდგინეთ ნუ ქრისტიანული სამყარო სირცხვილია რა დღეში არის და საქართველოს არასოდეს არ ყოფილა არც ქრისტიანი და ამის მაგალითი არის ისტორია მე აციოკების ისტორია საქართველოს ქრისტიანი იყო და ზუტირისა და აციოკობაში იყო რანაირი ქრისტიანობა ესა ღმერთი არ გიხმარება რათმე და ღმერთი თუ არ მეხმარება ამიხსენით რათმე და ღმერთი რომელიც ხელს არ მიწვდის ამ ჭაობში და ქრისტიანობაში ღმერთი ეხმარება ადამიანს იცით თუ არა ეხმარება და ახმარებს ადამიანებს ვიღაცებს მტერს და გახმარებს კი არ წაგართმევს ტერიტორიას მტერი ტერიტორიას დაგიბრუნებს ახლა კი აღარც ტერიტორიაა ჩვენა გადაკიდებულია ხალხი კაცო ტერიტორიას თავი დაანებე ქართველები ერთმანეთზე გადაკიდებულია აი ფეისბუქზე გადახედე თუ დედის გინება არის ერთმანეთი მეტი გადაკიდება რა არის? ელიანად ტელევიზიაში არის ჯახაჯუხი, ხო? სულ ცემა ტყეპა და ეს არის თელი 30 წელიწადია. ერთად ყველა რო ღმერთს აღიარებს თუ იცით თქვენ. ომის ღმერთის წმენა საქართველოში, მარსის წმენა, მარსი ომის ღმერთი იყო ანტიკურ სამყაროში. სად არის მაგ იესო ქრისტე რომელიც ეწამა ყველასთვის და გვითხრა რომ მომრუნდეთ და შეიყვარეთ მოყვასი და მტერი თქვენი. სად არის ეს გაგება? აი რომელი ოპოზიციონერი არის ქრისტიანი? ალეკოლისაშვილი? შარვანათელაშვილი? ბურჟანაძე? ბიძინა? ეს როგორ არის? ეს გადააბარეს აი ამ ვეგინდარებს რა. და ესენი თავისთვის მონჩულობენ კოცნაცური სამღვდელოება. კოცნაცური მღვდლები ყავს რა. ჯვარ ჩამოკიდებულები. და ناقოფიდან ვიძახ, ناقოფი როის იყოს, სისულელი ამაზე ილაპარაკო. თვითმეზანი ხო არ არის კრიტიკა? ნახეთ როგორი ناقოფია რა, გადაირევი. რა ناقოფია? ქრისტიანობის შესატყვისი ناقოფი ეს არის ხალხო? რაც დღეს საქართველოსია და ქრისტიანობის შესატყვისი ناقოფია პარლამენტი. ძაღლი პატრონს რო ვერაცნობს და ვერ გაიგებ რა უნდათ. რისთვის ზიანი მშენობაში, რას აკეთებენ? აი, არაფერი არ კეთდება. იცი რა არის უცნაური? საქართველოს რაც უნდა მთავრობა ვერაფერთა ვერ ახსენ. ესე იგი მთავრობა კი არ არის, ეს არის სეკურიტები რა, უბრალოდ არ განიზრე გაჩერდი ადგილზე. არაფერი არ კეთდება, ნუ. უსაქმურების ბუდი არა. პარლამენტარი არის უსაქმური. აი, არავით არ მეტაფორას არ ხვალ. პარლამენტარი არის უსაქმური. ამატერლოდ არაფერს არ აქმნის ეს. დასავლეთ წესია. ესენი თვალყურის მადევნებელი არიან, ვინც საქმეს აკეთებს. და მან კიდე ქრისტე რო არ არის მიღებული, ვინც საქმეს აკეთებს, პარლამენტარი მივა რეკეტს გაუკეთებს, თავის ძმაკაც მიცებს იმ ბიზნესს. ესე არ არის რუსეთში არის ყოთ, ეხლა წესი არ არის. და საქართველოში არ არის ესე. ვინც რამეს აკეთებს, დაადგებიან, წაართმევენ. და ამის გარჩევებია სულ. ეს უსაქმური ორგანოა რა. რა თქმა უნდა საქართველოს ამ პარლამენტი, ამ პრეზიდენტი რა შემაკად გვინდა? ვერაფრით ვერ გავიგე ამ საქართველოს ქვეყანას ამ პრეზიდენტი რა თქმა უნდა, ეს ministrები რა თქმა უნდა, აი რა გვინდა ეს ministrები? სოფლის მეურნეობის ministri, ენერგია, რა ჯანდაბა გვინდა ეგა? აი რისი მაგნისი არის? რა განსხვავება ჩვენსა და ჩეჩენებს შორის მაინტერესებს რა? ის რომ RSFSR-ში შესულია როგორც რაღაცა ადმინისტრაციული ერთეული და დაქვემდებარებული რუსეთის ფედერაციას, ჩვენ კიდე ვითომ რესპუბლიკა ვართ. აი რა ის მაგდგინა? აი რა განსხვავება? ჩეჩნეთი უკეთესად არის ეხლა ვიდრე საქართველოს როგორც რესპუბლიკა. ხომ უნდა გეტყობოდეს რომ დამოუკიდებელი მართალ მართავ ჩვენ თავს. ჩეჩნეთში გადახვეწილი ქართველები მუშაობენ, იცით თუ არა მშენებლობაზე. გაიქცნენ რა საქართველოსთან. მგდელი კიდე ესე არაზრონებს, იმიტომ რომ კოცნაცური მგდელი ეს ქრისტესთან არის მწყრალად. პარტიებსაც რო თავთავიანთი მგდელები ყავთ არ მოგწონთ? მრავალ პარტიული არის სამგდელოებაც. დაყოფილი არის ეგეც ვინ ვისი ის არის, ვინ რა პარტია, ყველა პარტიას თავისი მაკურთხებელი მგდელი ყავს. და ეს აკი მასხრობა როდემდე იქნება, ეს მე არ მიცი ღმერთმა იცის, მაგრამ ბიბლიაზე დაყნობით შეიძლება გავთვლით ოპერაციებით მიხვდეთ როგორ დამთავრდება ეს ამბავი. თუ მომრუნება შეეტყო ქვეყანას, ავიგებთ. ჯერჯერობით არანაირი არც რეფორმები არა, აფელი არ არის რა. არაფერი, აბსოლუტურად არაფერი. სოციალიზმიდან კაპიტალიზმზე გადავიდა ხალხი და კაპიტალიზმის გასამართლებლად კოცნაცური სამღვდელოება დაბერეს და აკურთხებენ ამ კაპიტალისტებს. და მკვდრებს, გაღატა კაპიტალისტებს მიერ გაღატაკებულ ხალხს, მკვდრებს მიესხამენ წყალს და ვითომც და ისტუმრებენ ზეციერ საქართველოში. ხო არის ახლა ეს წარმართობა? და რა დონის ის არის მჩხიბაობა მან და ასტროლოგია, ხირომანტია, სუამის პროპაგანდა მიდის. ვინ რომლის იმიაზეა დაბადებული ნიშნის ქვეშ? აი ეს ხო მოთხრელი არის ბიბლიის თანახმად. აი იერემიასთანაც არის ეგა, რომ მიადგება იმას უკვე მე7 თავიდან, მე7, მე8, მე9 ჩათვლით. პირდაპირ აი ამხილებული არის იერემიას პირით, ამხილებულია ერი რაში? აი ასტროლოგია, ხირომანტია, მჩხიბაობა. დღეს საქართველოში ეგ არ არის. უფრო მეტად ხალხი ამას არ უსმენს. აი რო გამოდის ეს საგარელი და ეს დეფექტიანები და იმის დღეა, იმის წელია, ამის წელია, რომელი ზოდიაქოს ნიშნეში ქვეშ დაიბადე, ეს პირდაპირ მოთხრილია ამ წიგში, აი ამ იერემიასთან.
არ არის გულგახეთქილები, არ არის, ან დიდ მნიშვნელობას ანჯა თილისმებს. აი, ტაძარი როგორც თილისმა შეიძლება იყოს. აი ამასაც აკრიტიკებს ღმერთი იერემიას პირით, რომ ტაძარი თილისმა არ არის. და ხო დაანგრია მე ღმერთმა. დაანგრია. ხო წააცხა ის ხალხი ცხრებივით. ჩვენ ახლა გვიფრთხილდება და ნაწილ-ნაწილ გააკეთა ესა. ჩვენ რუსეთში კი არ დაგვასხა. ჩვენ ტერიტორიიდან გამოყარა ქართველები და შემოყარა თბილისში. გადაყარგად მოყარა საქართველოს სხვა ქალაქებში. და ის ტერიტორია გაწმინდა, რომელსაც საქართველოს ერთი ლამაზი კუთხე ერქვა აფხაზეთი. და იქ გააბატონა სხვა. უფრო სომხები არიან მეტი ვიდრე ქართველები. ქართველი თუ დარჩევენ მე არის გაუბედურებული რა. ამას ვერაფერს ვერიღებს. შეშინებულია, არ გადაუწვან საკარი. ხო ხარიან ცოტა მეგრული წარმოშობის ქართველები დარჩა ბევრი იქ. სამთლისაძებერი არ არის ქართველი, არიან ქართველები. არ ვიცი რამდენი 1000 იქნება, 2000 თუ 3000, ნამდვილად არის, მაგრამ არაფე, აი აი როგორ არიან ცე გაუპატეურებულები ყველანაირად. ხმას ვერ მოიღებენ. ადმინისტრაციაში მივლენ, ხმას ვერ მოიღებენ. დამონებულები არიან და რა ქნა და როგორ მეათე სად გამოიქცნენ. ვინც გამოსაქცევი იყო, გამოიქცა მანდეთან. ახალგაზრდები გამორიცხულია, მან დარჩეს და იქართველოს. ან აფხაზი უნდა გახდეს, ან რუს შეეტენოს, დამთავრდა. ასე არის ოსეთი. ალბათ გაბედოს შვენებს და იქართველმა იქართველოს რა. ხო იქიდანაც გამოყარა ღმერთმა. და ეს ღმერთმა არ გააკეთა. ა ვინ გააკეთა აბა? ვინდობს რა ესე მას ვერ ყვა ვერ ვისწავლეთ და. ა უფრო გაძლიერდა ეს სისულელეები რა, კოცნაცურ პოლიტიკურ რელიგიური რაღაცა შავრაზმელთა ბანდა, რომელსაც გონია რომ ეს ესენი არის. გამოთაყვანებულ ხალხს გონია რომ ეს მღვდელი რომ მოგნათლავს 60-ში წახვალ. ის შენსავით დეფექტიანია და დებილი. იმის მონათლობა რა დგინდა როცა იესო ქრისტე სახში გიდებს წიგნაც აღი. მედით და დაუხსენი გული და დაილაპარაკე და რაღაცა ქენი. არ გავჯიუტეთ, ეს არის დამაფიქრებელი. თუ ღმერთთან არ ვიქნებით ჩვენ, ჩვენ ერთმანეთს ფიცს და მტკიცებას აზრი არ აქვს. სატანაც ხო გვისმის. მხოლოდ ღმერთ ძალუცის რომ კავშირი უნდა იყოს ამ ძლიერი და თავი და გარემომ რო არ მოკდას. ძალიან ბევრი მეფიცებოდა. ადამიანს შეუძლია მოტყუება. ადამიანმა შეიძლება ადამიანი მოატყუოს, მაგრამ ღმერთს როგორ მოატყუებ? ისრაელი დაადგა ღმერთის მოტყუების გზას. და ხილება სწორედ არის რა, განაის რომ ამეზიზღები. მიყვარხარ და იმიტომ გამხელ რომ შენ იტყუებს წმენაში. მე კი გეუბნები, ესეა საჭირო. და ჩაიხედე წიგში, ჩაიხედეს მერე, როცა დაიწყოს კითხვა, აი ტაძრის კარებთან რო ხადაგებს უკვე იერემია, ხო? მერე ეზოში ხადაგებს. და ხალხი უსმენს, როცა ხმამაღლა კითხულობენ ჯულის კანონს. მეორე ჯულის კანონი და ლევიტელები და აი ამებს კითხო, ხალხმა არ იცოდა ეგა. და დაიწყეს უკვე ზუსტად იმ მითითებით თაყვანისცემა. მაგრამ ცოტა ხნით იყო ეს, ცოტა ისე იყო მოწამლული ერი და შემდეგ როცა მეფე დაჭრილი მეფე გარდაიცვალა, მისმა მემკვიდრეებმა სულ მთლიანად დაუბრუნდნენ გათახსირებულ რაღაც. ყველაფერი ამოატრიალეს და ამან განაპირობა ის, რომ ბაბილონმა მთლიანად დაიპყრო ქვეყანა და გაასწორა მიწასთან. რამდენი წელი იყო? 40 წელი. ესე იგი 627 წელი არის, როდესაც 21 წლის იერემია გამოდის. სადღაც მაგრაინოში ახალგაზდა ვარ, რომ მოიმიზეზე. ხლა ახალგაზდის ცნება შეიძლება ჩვენთვის სხვა რაღაცა იყოს და მაგ, მაგრამ ასე თუ ისე სადღაც ამ რაიონებში უნდა ჩავთვალოთ. ესეც თანასწორი იყო იოშიასი, ეს ჩვენი იერემია. და ეგ 8 წლისა გამებდა 31 წელი იმეფა და როცა ასპარეზზე გამოდის იერემია. ეს არის 627 წელი ძველი წელი თავად ვთქვით. აქედან მან თითქმის 50 წელი ნახევარი საუკუნე ხუთი მეფის პერიოდში წინას წარმოთყოლებდა ეს. არ დაუკლიათ ცემაც, ტყეპაც, ყველაფერი არ დაუკლიათ ამ კაცისთვის რა. და ყველაფერი შესრულდა რაც თქვა. რაც თქვა ღმერთმა ესე იგი. და იერემიას რა თქმა უნდა, მოახდევინა სამსახური და გაიხმობდა თა. აი ეს კაცი მართლაც გავიდოდა ღმერთთან. ეს წავიდოთ. სხვების კი რა მოგახსენოთ? ადამიანი ესეა რა, არ უსმენს რა, იმიტომ რომ ესენი ნაციონალური იმეებით იყვნენ, თან რელიგიურები იყვნენ. და უცნაურია რელიგიური და რას მომხილებ ხა მე ქრისტიანე ვარ და რა უნდა მასწავლოს ამერიკელებს? დღეს ქართველიც ესეა, ამერიკელი რო ჩამოვიდეს ახლა მათ მაკარტური იქნება თუ რომელი და დაიწყოს ქადაგება ქუჩაში. იცით მართლმადებელი რა სიტყვის? აი ამა რა უნდა მასწავლოს ახლა ამერიკას, ალ იყო ჩვენ რო ვიყავით. ეს სწორია? კი არ მოუსმენს. და არც მოუსმენიათ. ჩვენ აგერ ისეთი ზა, ჩვენ თან ისე იტყვის ჩვენ თითქოს ახლა სული ქარი ნაცხოვრები რა და იცი ზეპირა. გამოთაყვანებული კაცი იტყვის ჩვენ. რამე სკინტლიანი საბჭოთა კავშირიდან მოდის ყველა ჟღვინტლიან სკინტლიანი ქვეყანა, როდისაკეთ გახდი ქრისტიანი კიდე? არა ქრისტიანი ქვეყანა იყო საქართველო. და ქრისტიანი ქვეყანა ისე აოხრდებოდა, ანუ 2000 წელი რაც ქრისტიანობა, 1600 წელი ქვეყანა ვერ აშენდა.
მაშინ როდესაც 200 წელი ამერიკა თავზე გაზის აგერ ყველანაირად და იმასთან ანგარიშ საბარები იცი ფასილიტატორი რა ვქნათ შევიდეთ არ შევიდეთ დებილები ესენი ღმერთი ყავდეს ერთს და ეტენებოდე გათახსირებული მეებს მსოფლიო იმას თავის მოსაჭრელი არა აქვთ ამერიკელების დუდუკზე ცეკავს ესენი და ევროპელების დუდუკზე და ამას ქვე ქრისტიანები ასე რომ მე ბევრისგან მსმენია ვითომ დიდი ქრისტიანები იყვნენ და რომ დაიწყებ ეგ აფესა ნიშნავს ყველა კარგად იწყებს ბოლომდე უნდა გაიტანო ბოლომდე გაიტანა მას დაგემშვიდობებით კარგად ბრძანდებოდეთ